Kralamaz ya, ara borcum. Güzel yalamaz yaşamadık Umut. İçe sen tersiz mi yaparsan kavuraba. Uğur ne bir çıtıga, suksa kalak yunda yukos. Ki meti zor fikret madrem, zog adat rogorç asi kalak iç sentri işu atı tarz kolme da bir türe bunlar çene bit. Güyo şekhedi, da utki ya ben uşa oba. Çuma, heli yaşa oba. Prost ne teresu, arazi yer yan utuk. Umut ma interes hafs. Eko vize borcum ses tumra. Dramatik kalıtsı meşka kasrat başı obsomla bit namdüli garemustam çöle bir yer yan. Turat ama müşte suna guyuqura. Dramatik kalıtsı meşka tkoyen nakhaut. Ekla gadauna çildet da çöğen tuvalit nakhaut datuna turo gora gruvet. Makulatura skolis garet. Borjomis, წავარისა და ახალდაბის სკოლები გავერთიანდით ერთი საქმის გარშემო, საქართველოს სხვა სკოლებით შემოგვერთებიან და მხარს აგვიბავენ. რატომ უნდა შეაგროვოთ და გადაამუშავოთ ნარჩენები? ნახეთ რჩევები. როგორც იცით, ჩვენ ვიმყოფებით ბორჯომში. Meyuksa sajaro skolası, ezgahlat. Çeyim megovari, Anastasia Abakelia, ömrüt güymas pinzlet, da mukuba tavisi, eko klubi şesa. Ძალიან გამიხარდა ბიო ეკოვიზიის სტუმრობა, სულ გიყურებთ და ვიფიქრე ჩვენი საქმიანობაც თქვენთვის საინტერესო იქნება. ძალიან კარგია, სხვადასხვა სიმართლეს გეტყვი, თავიდან რომ მოგწერეთ თქვენი საქმიანობების შესახებ, ცოტა არ იყოს გაგვიკვირდა, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ჩამოსულიყავით და ჩვენი თვალით გვენახავ აი ეს თქვენი ეკო კლუბი. Argit, maşin modi da gatvali erebinev çoğun skolas, da ratkma unda eko klubs. Tavenit. Romalı çoğunu çok tanıdım. Damzade bulu zalyan mardi ol. Ubralı çoğunla birlikte muhafız. Kötü şovgabet simbol durad mutuane. Asevek edilse gamak unibox miti tabis kurtseli. Miti tabis kurtseli zalyan mardi ol adamış şekilini. Ubralı da kadi yarım. Kötü unda muhafız muhafız çoğunu kurtseli da ara dağu turle. Radgan dağu turle kurtsle bir şey dara bir tutulad kadam uşağıda. Ძალიან კარგია. მოდით მაშინ ახლა ჩვენ ეკო კლუბს გადაცნობთ და ბავშვებს. დავდით მაშინ. Konkretulat çoğun şevist alıp dris kertsel tiyanevs, anu dris peklevs. Da şendek sa informaciyo şehvedrebi guakus eko klubist zeurebten, asavet inat els amkuleva monetile uvamiyo bavşta konferenciyazem, romeli celsat şat ardeba, celsat arvatgen çoğun klevas, da amkuleva meori adgiliya yuko zinat els. Cels uetstevit piroli adgilisa. Zarmadeniz gizule, ayani şentan mehneba magalitek. Kitua, reakciyepşi mikirge monetile uvamiyo. Ben vatandaş kadar sahvanı seyrettim. Vatandaş da sultanı bir saktiye, tavuğu artı, kadar kadar gelmesi de var sultanı. Zalim beyinle kavga kırıldı. Çünkü olasın çavatarız kanıtsın yine bir saktiye. Dağda tre bir dağ avile bir az sevabetik avuru bagı bir. Romeli tıpkı zalim olamazdı. Avuluyor. Maç şeyler söyledim.
მე გეტყვით უფრო ვრცლად მაკულატურის პროექტის შესახებ, იმისათვის რომ სკოლა ყოფილიყო აქტიურად ჩართული ამ პროექტში, ორგანიზებულად დავიყეთ და დავიარეთ კლასებში. ჩავატარეთ პატარა მინი ლექციები, უთხარით ამ პროექტის შესახებ, თუ რატო ვაკეთებთ ამ პროექტს, რომ ხები არ უნდა მოჭრათ. გარდა ამისა, ჩვენი ხელით გავაკეთეთ პატარა პოსტერების მსგავსი და ამ პოსტერებით ვაჩვენებთ, რომ ხიდან მიიღება მაკულატურა, რომ უნდა მოუფრთხილდეთ. ანუ ბავშვებს უკვე ეს ცოდნა აქვთ რეალურად, ხომ თქვენი მაპილოთ? ეს ცოდნა აქვთ. ბავშვებს სხვა სკოლებიც ხომ არ არიან თქვენ თანდათ ამ პროექტში ჩართულები? კი, ჩართულები არიან სხვა სკოლებიც. ჩვენი პარტნიორი 6 სკოლა არის ჩართული ამ პროექტში და მოგიყვები როგორ მოხდა ეს. 2013 წლის გაზაფხულიდან ჩვენ დავიწყეთ მაკულატურის შეგროვების პროექტი და ეს წარმატებით განახორციელეთ. 300 კაციანი სკოლა ვარ დამეთანხმებით და 200 კილო მაკულატურა მოაგროვეთ 2 თვეში. ეს იყო ჩვენთვის ძალიან წარმატებული, ამიტომ გადავწყვიტეთ ჩვენი გამოცდილება გაგვეზიარებია სხვა სკოლებში და გავუზიარეთ კიდეც. და ეხლა ის მათთანაც მიმდინარეობს მაკულატურის პროექტი. სკოლების გარდა ბორჯომში სხვა ორგანიზაციების ხარჯიჭერა ხარც? დიახ, სხვა ორგანიზაციებით გუჭერენ ხარც, რომლებიც აქტიურად ჩაერთვნენ ჩვენს პროექტში, გავაცანით ჩვენი პროექტი. ეს ორგანიზაციები არის ბორჯომის ტელევიზია, ბორჯომის გაზეთი, ბორჯომის კულტურისა და ხელოვნების ცენტრი. ისინი დღემდე აგროვებენ ამ მაკულატურას და აქტიურად არიან ჩამბულები ჩვენთან ერთად. სხვადასხვა შეიძლება ტელევიზია რახან ახსენებ ჩვენთან იმედში ესეთი დიდი ყუთი დავდგით, სადაც ვაგროვებთ საშიშ საყოფაცხოვრებო ნარჩენს. ელემენტები ამ შემთხვევაში ჩვენთან ძალიან დიდი რაოდენობით გროვდება და ტელევიზიაში თუ აქვთ ტრადიცია დავარკვეთ, მოდი ქვეთა ბორჯომის ტელევიზიაში და თუ არა მეკითხეთ რომ შეთავაზოთ. არა, ასე რომ რა თქმა უნდა ტელევიზიასთან გაქვთ ესეთი დიდრო კავშირი და მიდიხართ და მოგაქვთ იქიდან მაკულატურა, შეგიძლიათ რომ ეს იდეა შეთავაზოთ. ბავშვებო, ხარაც მოგისმინეთ, ყველაფერი ძალიან მომეწონა, მართლაც ძალიან კარგ საქმიანობას ეწევით და ისე სხვა სკოლის ბავშვებსაც ხომ აგამოსვლით. კი, რა თქმა უნდა, სიამოვნებით, ისინი უკვე გვაუდებიან და შეგვიძლია წავიდეთ. კარგ წავიდეთ. წავიდეთ. ხარი კიო, ეს არის ბორჯომის მეოთხე საჯარო სკოლა. და ესენიც აგროვებენ მაკულატურას, ჩვენი ერთ-ერთი პარტნიორი სკოლაა და უფრო დეტალურად ალბათ ამ მიმოგვიყვება ამჟამად. დიახ, როგორც უკვე გაიგეთ, ჩვენს ვაგროვებთ მაკულატურას. მაკულატურა იყრება აი ამ ყუთში, ეგრეთ წოდებულ მწვანე ყუთში. ესეთი მწვანე ყუთი გალაგებულია სკოლის თითოეულ სართულზე და კლასებშიც, სადაც გამოკრულია ესეთი საინფორმაციო ფურცელი. მოსწავლეები კარგად გაიგებენ რა უნდა ჩაყარონ აქ და რა არა. ძალიან კიდე სხვადასხვა ბავშვებმა უკვე იციან. დიახ, დიახ. შემდეგ სადმე გაქვთ უკვე ეს შეგროვება? აა, როდესაც აივსება ეს ყუთი, მაშინ კვირაში ორჯერ ცვლით ხოლმე და წავიღებ. დაახლოებით 400 კილომდე მაკულატურა გვაქვს. გიორგი, როდესაც ჩვენ აი ამ ყუთს, ამ მწვანე ყუთს გადმოვიტანთ ამ მაკულატურის ოთახში, აქ მიმდინარეობს უკვე მისი დახარისხება. ეს დახარისხება არის ძალიან სახალისო, მაგრამ რამოდენიმე სირთულეც არის, რადგან აი ესეთი პარკები, რაც ძალიან საშიში ნარჩენია, აგრეთვე დიახ, ერევა. და აი და ყოფილა პლასმასის ბოთლი, ჩვენ პლასმასის ბოთლებსაც ვაკეთებთ ესე. ანუ როდესაც აი ამ მაკულატურას გადმოვიტანთ აქ, ჩვენ დავალაგებთ ერთად, შემდეგ კრავწონით და ვაწყობთ. ეს არის და ახლა გაჩვენებთ როგორ ვაკეთებთ. დიახ, დავიწყოთ. ოპტიმო ნახევარი. ჩავწერ. მიღებული. ამას აფიქსირებ, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. როდესაც უკვე გარკვეული რაოდენობის მაკულატურას მოვაგროვებთ, ყველა სკოლა ერთმანეთს უკავშირდებით თანამშრომლოთ ერთად, თბილისიდან მოდის სპეციალური ტრანსპორტი და მიგვაქვს თბილისში ეს მაკულატურა და შემდეგ ან წიგნებში გადავწვეთ, ან საფასურში. გიორგი, ახლა პირველ სკოლაში გველოდები ამ ბავშვები და ნიკტაპით. წავედით მაშინ.
ბავშვებო, ვიყავი რამოდენიმე სკოლაში, ნახე მათი საქმიანობა ძალიან მომეწონა, აგროვებენ პლასმას, მაკულატურას და ასე შემდეგ. თქვენ და რა ხდება? აი თქვენი სკოლა მაინტერესებს. მათ მსგავსად ჩვენი სკოლაც ვაგროვებთ მაკულატურას და პეტბოთლებს, ასე მაკულატურის შეგროვებაში გვეხმარებიან გამგეობა და ტელევიზია. მათთანაც გასწვანე ყუთები და გვიგროვენ ისინი მაკულატურას და გვეხმარებიან სხვადასხვა პროექტების განხორციელებას. ასევე ჩვენ დავდივართ კარდაკარდა მოსახლეობისგან ვიღოთ როგორც მაკულატურას, ასევე პეტბოთლებს. ბავშვებო, აი საბოლოოდ დავწმუნდეთ და გავიგოთ თუ როგორ აკეთებთ თქვენ ამ ყველაფერს. მოდი გადავნაწილდეთ ჩვენ თანაზაყვანებთან ერთად და ერთად ნახოთ თუ როგორ აღერხებენ მაკულატურის მოგროვებს. კარგი იდეა, ამაში მოდი წავიდეთ და ყველანი შევიკრიბოთ მესამე სკოლასთან. წავიდეთ. მოვიტანეთ ახლა, ხო? შემდეგ რა პროცედურები? გიორგი, ამათ ახში ხდება მაკულატურის დახარისხება და დაწყობა, აქ ვაგროვებთ. მაჩენა, ეს სხვადასხვა ტიპის ქაღალდებს ვშლით, ვაწყობთ მსგავსი ტიპის ქაღალდებს ერთად. ესეთ ფორმით ვკრავთ. კი. კი, ესე ქაღალდებს ერთად და ვკრავთ შემდეგ წონით, ვინიშნავთ რამდენია წონა და შემდეგ ვაწყობთ იქით. ცოტა ხანში მოვა მაკულატურის ჩამბარებელი პუნქტის წარმომადგენელი და თუ დროზე დავახარისხებთ, ჩავიტანო და ჩავაბარო. ბავშვებო, ჩვენ ხო ვიყავით კარდაკარ. მოდი ჩვენი მოტანილი მაკულატურა ახლა დავახარისხოთ და შემდეგ ქვემოთ ჩავიტანოთ. ეს დაგვჭა ანასტასია და ეგა. აი ეს დარწმუნდი კიო მართლა ამდენ რაღაცას რომ აკეთებ? აუ, დარწმუნდი კი არა, გაკურებული ვარ. ესე იგი, საქმის ორგანიზება. ყველა შეწელი, ბევრს არ შეუულია ნამდვილად. წამოდი ახლა საუბარი გავაგრძელოთ სკოლის სეზონში, ხო? შენიერი, წავედი. ბავშვებო, რომ მოrchებით ყველანი სკოლის სეზონში შემოდით, კარგი? მოდი. ესე იგი, პლასმას აგროვებთ. მაკულატურას აგროვებთ, კომპოსს აკეთებთ. მე მინდა რომ შევაჯამოთ ახლა თქვენი საქმიანობები, აი თქვენ თორე გითხრათ, ხო? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ და იმედი მაქვს ჩვენი საქმიანობა თქვენთვის საინტერესო იყო. და ვიმედოვნებ რომ ამ გადაცემის შემდეგ ისევე როგორც ბორჯომის სწავლისა და ახალდაბის სკოლები გავერთიანდით ერთი საქმის გარშემო, საქართველოს სხვა სკოლებით შემოგვერთდებიან და მხარს აგვიბავენ. ბავშვებო, მართლა ძალიან მომწონს რასაც აკეთებთ. ძალიან შრომატევადია ალბათ და სახალისოც ხომ არის ესე? რა შეგვით? შრომატევადია, მაგრამ ძალიან სახალისოა და ასევე ჩვენ ძალიან ბევრი მეგობარი ჩავიძინეთ. მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს სახალისოსთან ერთად ძალიან სასარგებლო საქმიანობაც არის და იმედი მაქვს, რომ როდესაც ეს გადაცემა გავა ეთერში, ბევრ ჩვენ ტოლბავს სტიმული მიეცემა და ჩვენ მოგვბაძავს. ამასთან ერთად ჩვენ ბევრ ინფორმაციას ვიგებთ თვითონ გარემოზე და გარემოს დაცვასთან დაკავშირებით ვაგროვებთ სხვადასხვა ინფორმაციას და შემდეგ ვუზიარებთ ერთმანეთს ამ ყველაფერს.
ჩვენ ასევე ვისწავლეთ გუნდური მუშაობა და გუნდურად გადაწყვეტილების მიღება, რაც მე ძალიან მომწონს. მე მინდა დავამატო, რომ მეორე დინდლეულის შეგროვებით ჩვენ ენერგიას რო ზოგავთ, მას რაციონალურად ვიყენებ და ამით ეს საქმე არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან იზოგება უამრავი ბუნებრივი რესურსი. მე დაახლოებით ერთი წელი ამ პროექტში ვარ, ძალიან მომწონს ჩემი საქმიანობა, ვეხმარები ბუნებას და მიყვარს კეთილი საქმის კეთება. მე ძალიან მინდა ყველა ბავშვი მოუფათოს, რადგან ჩემთვის თქვენ ნამდვილი გარემოს დამცველები ხართ და მეტი რა დავამატო არ ვიცი უკვე. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ მოდი ახლა ვისაუბროთ უშუალოდ იმ ადამიანებზე, ვისი ინიციატივითაც განხორციელდა ეს პროექტი. მოდი გიო, ამ ყველაფრის შესახებ თქვენთან სტუდიაში ვისაუბროთ ამ პროექტის ორგანიზატორებთან ერთად. შენი ერი აზრია, თქვენ ნახეთ გრაფიკული გამოსახულება, შემდეგ შევხვდები სტუდიაში. მაკულატურის გადამუშავების შედეგად ქაღალდი აღარ მოხვდება ნაგავსაყრელზე. მისი გადამუშავებით მიიღება სხვადასხვა სახის ქაღალდის პროდუქცია. მაკულატურის გადამუშავებით დავიცავთ ხეებს გაჩეხვისგან. 80 კილოგრამი მაკულატურის გადამუშავებით მოჭრას გადაურჩება ერთი ზრდასრული ხე. ქაღალდის რეციკლირების შედეგად დაიზოგება ენერგია, ბუნებრივი რესურსი და წყალი. არ დაყაროთ პლასტმასის ნარჩენები გარემოში, რადგან ის ძალიან აბინძურებს ბუნებას. PET პლასტმასის გარემოში დაშლას ასეულობით წელი სჭირდება. ბუნებაში დაყრილი პლასტმასის ნარჩენები აბინძურებს წყალს, ჰაერს და ნიადაგს. პლასტმასის ნარჩენების გადამუშავებით შესაძლებელია სხვადასხვა ნივთების დამზადება, მაგალითად ქურთუკების, ხალიჩების, სათამაშოების და სხვა. კომპოსტი ბუნებრივი სასუქია, რომლის დასამზადებლად გამოიყენება მხოლოდ ორგანული ნარჩენები. ესენია ფოთლები, ტოტები და საკვების ნარჩენები. ამიტომ ისინი ცალკე უნდა შეაგროვოთ და სხვა ნარჩენებში არ უნდა აურიოთ. ორგანული ნარჩენების ცალკე შეგროვებითა და გადამუშავებით შემცირდება საყოფაცხოვრებო ნარჩენების რაოდენობა. კომპოსტი ანოყიერებს ნიადაგს, ამდიდრებს მას საკვები ნივთიერებებით. ამავე დროს ის ქიმიური სასუქის კარგი და უსაფრთხო შემცველია. არ დაწვათ ფოთლები გარემოში, რადგან ამ დროს ჰაერში მავნე ნივთიერებები გამოიყოფა, რაც საფრთხეს უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას. ნარჩენების შეგროვება ნებისმიერი ადამიანისთვის შეიძლება გახდეს მცირე შემოსავლის წყარო. როგორც ანასტასიამ გითხრა, ვაგრძელებ ჩვენ საუბარს უკვე სტუმრებთან ერთად და ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმრები გახლავთ ნარჩენების მართვის სპეციალისტი ბატონი მიშა კვარაცხელია და ეკოკლუბების კოორდინატორი ეთო ჯინჭარაძე. მოგესალმებით, მაგალითად თქვენთან მოგზანებისთვის. ეთო, პირველი კითხვა მექნება თქვენთან, მოდი გითხარით, როგორ დაიწყო თქვენი ერთობლივი მუშაობა და რის ფარგლებში ხორციელდება ეს ყველა? კაიროს განვითარების პროგრამა ბორჯომის მუნიციპალიტეტის სკოლებთან მუშაობა დაიწყო 2012 წლის ბოლოს. გრადი განვითარება და გარემოს მიმართ პასუხისმგებლობა. აი ესე ჰქვია გაეროს ერთ-ერთ პროექტს, რომელიც ბორჯომში ხორციელდება და ამ პროექტს აქვს კომპონენტი გარემოს დაცვითი განათლება. და ის სწორედ ამ კომპონენტის ფარგლებში დავიწყეთ ბორჯომის, წაღვერისა და ახალდაბის საჯარო სკოლებთან თანამშრომლობა და დავაფუძნეთ ეკოკლუბები. კლუბში გაერთიანება შეუძლია ნებისმიერ მსურველს, იქნება ეს მასწავლებელი თუ მოსწავლე. და რაც ძალიან საინტერესოა, კლუბებმა თავად აირჩიეს მთავარი გარემოს დაცვითი თემა, რომელზეც სიღრმისეულად მუშაობენ მთელი წლის განმავლობაში. და აი ამ ეკოკლუბების არჩეული თემების მიხედვით ჩვენ მოვიწვიეთ მაღალი დონის სპეციალისტები აი ამ თემების და მათთან ერთად სპეციალურად ჩვენი კლუბებისთვის შევიმუშავეთ გარემოს დაცვითი განათლების გეგმა. ეს გეგმა ძირითადად სამნაწილიანია. მოიცავს თეორიას, პრაქტიკას და მესამე ასევე ძალიან საინტერესო ნაწილს, საზოგადოებასთან ურთიერთობას, იგივე გამოცდილების გაზიარებას. ასევე ხვდებიან მშობლებს, მშობლებისთვისაც აწყობენ ხოლმე, თლიან სკოლასაც ხვდებიან ხოლმე და უზიარებენ გამოცდილებას ამა თუ იმ თემაზე. ეს გაერთიანებული შეხვედრები ძალიან ხშირად ტარდება ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციის შენობაში და თქვენის ნებართვით მინდა შემთხვევით ვისარგებლო და მადლობა გადაუხადო ბორჯომ ხარაგაულის ეროვნული პარკის ადმინისტრაციას და ხელმძღვანელობას აი ესეთი ძალიან ძალიან ერთგული და კარგი თანამშრომლობისთვის. ჩვენ გადაუხადოთ მადლობა ეკოვიზიის სახელით. მე ვწუხდი მადლობას, იმიტომ რომ ჩვენს არაერთხელ დაგვეხმარნა და დაგვერგა გვერდში. ალბათ საინტერესო იქნება ისიც აი თვითონ თემები, რა თემებზე მუშაობენ ჩვენი კლუბები, იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანია. 6 კლუბია და 5 განსხვავებული თემაა მაგალითად. ახალდაბის საჯარო სკოლის ეკოკლუბი წყლის და წყლის უსაფრთხოების თემაზე მუშაობს. ძალიან მნიშვნელოვანია და მეთანხმებით სუფთა წყალი. მუშაობს ერთი სკოლა, პირველი სკოლა მუშაობს ენერგოეფექტურობის თემაზე. ასევე მუშაობენ ბიომრავალფეროვნების თემაზე, მუშაობენ ტყის თემაზე.
და აი აქ წარმოდგენილი ეკოკლუბელები სტუმრები ყავდნენ ბორჯომის მესამე და მეოთხე საჯარო სკოლებიდან ძირითადი სტუმრები ისინი მუშაობენ ნარჩენების თემაზე. როგორც მე ვიცი, დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ ორგანული ნარჩენების კომპოსტირებას და ჩვენ ვიყავით ამ სკოლებში, გადავიღეთ სიუჟეტი და ნახოთ სიუჟეტი. ჩვენ ახლა ჩამოვედით ახალდაბის საჯარო სკოლაში, სადაც აი ბორჯომის ეკოკლუბებიდან ეს სკოლა არის პირველი, რომლებმაც გააკეთეს კომპოსტერი. რატუნა და ნინი, რა თქმა უნდა, იქ არიან უკვე მიმასწრეს. ეხლა მე მივალ და გავიგებ რა ხდება. აბა როგორ ხარ? კომპოსტერიც გვაქვს, რა თავარი. და ნინო, რა მაინდათ ესე ვისი იდეით გაკეთე? კომპოსტის შექმნა ვისი იდეა იყო? შანშან ჩვენ შევიტყვეთ ისევ ეკოკლუბში კომპოსტერის შესახებ და გადავწყვიტეთ ჩვენი ძალები გავუკეთებინა კომპოსტერი და აი შედეგიც სახეზეა. შედეგიც სახეზეა და ძალიან ბევრ ისეთ ნიადაგს ანოყერებს, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანია, ბაღი ალბათ, ხო? და ასევე შაშან გამწონების აქცია მოხდა ჩვენ სკოლაში და სწორედ იმ მცენარეების გასანოყირებლად გამოვიყენებთ კომპოსტს. თქვენივე კომპოსტი გამოგადგათ უკვე ამაში. ძალიან კარგია. ნინო, რა გითხარით? აი რატომ გახდა პირადად თქვენთვის მნიშვნელოვანი რომ კომპოსტი ქონოდათ? იმიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ნარჩენებს ფაქტიურად ორჯერ ამცირებს სახში მოგროვილ ნარჩენებს და თან ავიცილებთ თავიდან ფოთლების დაწვას, რაც ფოთლების დაწვა იწევს საშინო გამონაბოლქს და დაავადებებს უკვე, რა თქმა უნდა. რა მითხარით, იცით, ეხა ეს ფოთლები წელს მოგროვებული ფოთლებია თუ შარშან თუ როგორ არის? ზემოდან რასაც ხედავთ, ეს არის წელს მოგროვებული ფოთლები, მაგრამ ქვემოთ უკვე შარშანდელია და აი დაინახავთ კიდეც. ანუ ქვემოთ რაც არის, ის უკვე გადაიქცა კომპოსტად. ჰუმუსია. მოკლედ ხედა ტიატარებს. აჰა, აი აგერ. ის მანახეთ მიყოს ჭიაღელები. მოდი. აი ეს ყველაფერი ეხმარება ამ ყველაფერს ამის დაშლაში. აი ეს ჭიაღელები. და ასეთ ფორმით წარმოგვიდგება შემდგომში. რამოდენიმე ხნის შემდეგ. ხო. და ამას რაღაც სპეციფიური სუნი აქვს. სუნი სპეციფიური ტყისუნია, რა თქმა უნდა, და ასე რომ მაყურებელს შეგვიძლია ვუთხრათ, რომ ნუ გადააყრით ორგანულ ნარჩენს, რა შეიძლება იყოს ორგანულ ნარჩენი, მოდი ჩამოთვალოთ, ხო? ელემენტარულად. ვთქვათ კიტრის ნაფსქვენი, კარტოფილის ნაფსქვენი და ასეთი სხვა. ესე იგი, ყველაფერი ის, რაც ადულად იხსნება და ლპება, ეს არის ორგანული ნარჩენი. ასე რომ ჩვენ საღლის პირობებში შეგვიძლია დავამზადოთ კომპოსტი, რომელსაც ეკნება ესეთ მშვენიერი სურნე. შემდეგ უკვე ამ ყველაფერს გამოვიყენებთ მიწის გასანოყიერებლად. ხო ასეა? ძალიან კარგი. ეს დავაბრუნოთ აქ. დავაფაროთ. აჰა. ეს ძალიან კარგი კომპოსტერია. მაგრამ მე ვიცი რომ წაგვერის სკოლაში აქვს კომპოსტერი, თან ეს არის წნელისგან გაკეთებული. ამიტომ წავედით. წავედით, ბავშვი, დავემსჯელობებით, მადლობა მაგას. ნახვამდის. აბა როგორ ხარ? გამარჯობათ ბავშვი. გამარჯობა. მე გიორგი ვარ, ალბათ. შეიძლება. გასიამოვნებ. აბა რა ქვია? ჩვენ დაგაჩვენეთ ჩვენი კომპოსტერი. და გაგიძღებით. წავედით. სკოლაში ვარ ხახობით 360 დოლარი. აჰა, ძალიან კაი. ა მე მგონი მოვედი, ეს არის ჩვენი კომპოსტერი. ეს კიდევ ჩვენი ეკოლოგიები არიან. ბავშვი გაიცანი და კოვიზის წამყვანები. ჩვენ კარგად ვიხედავ დაგხვდით. და რა განსხვავება ეს ამ კომპოსტერს და სხვა კომპოსტერებს შორის? ამ კომპოსტერს და სხვა კომპოსტერებს შორის არანაირი განსხვავება არ არის, მხოლოდ ეს არის წნელებისგან გაკეთებული. იგი შეიძლება ნებისმიერი მასალისგან გაკეთდეს, მაგალითად ფიცრებისგან, მაგრამ ეს უფრო ვიზუალურად არის ლამაზი და ჩვენ ავირჩიეთ წნელებისგან შემოგვეწნა კომპოსტერი. ბავშვებო, მაინტერესებს როგორ ამზადებთ ამ ყველაფერს, აი ამ კომპოსტს და შემდეგ რაში იყენებთ? ანუ სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩამოცვენილი ფოთლებისგან ჩვენ ამ კომპოსტერში ვყრით ამ ფოთლებს და ფენა შეიძლება მიწის მოყრა, რადგან უფრო მალე მოხდეს მისი ნიადაგად ქცევა. აჰა. და ჟანგბადით მიეწოდება, ანუ ყველა ის წესია დაცული. და მე სადმი გაქვთ, რაში იყენებ ამას? ჩვენ ამის გამოყენება უნდა მოვახერხოთ, ანუ სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ახლა ჩვენ გვსურს რომ გავაკეთოთ ყვავილების ბაღი. ეს ნიადაგი უნდა გამოვიყენოთ, რადგან როგორც ვთქვით, კომპოსტირებული ნიადაგი არის სასარგებლო. რა თქმა უნდა, ეს არის ორგანული სასუქი ერთგვარი, არა?
ძალიან კარგია. მოდი ახლა მე ბავშვებთან გადავალ კითხვით. ან იცი რა მაინტერესებს? მარტო ბავშვები ხართ ამ საქმეში ჩართულები თუ კიდევ ვინმე გეხმარებათ? იცი რა ნინი, ბავშვების მხარდაჭერა ძალიან დიდია, მაგრამ ამაში ასევე დაგვეხმარა სკოლის დირექცია და სოფლის უხუცესი გენო პაპა, რომელიც ჩემ მოგვეხმარა ამ წნელების შემოწნაში. და როგორ ხდება ამ ფოთლების მოგროვება? ამ ფოთლების მოგროვებაში გვეხმარება სკოლის ტექნიკური პერსონალი, ანუ დამლაგებლები, ისინი წყლიან აქ ფოთლებს სკოლაში, რასაც ტერიტორიაზე, რასაც მოგროვებენ. და ისე ვისი იდეით ეკოკლუბის, რა თქმა უნდა, როდესაც ეკოკლუბიდან გავიგეთ ჩვენ თუ როგორი მაუნებელი იყო ეს ფოთლების დაწვა და გაგუჩნდა ჩვენ სურვილი, რა თქმა უნდა, ჩვენი ჯანმრთელობის გადასარჩენად, რომ აგვეშენებინა კომპოსტერი და ჩაგვეყარა შიგნით ფოთლები. ძალიან საინტერესოა. ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო, მიხარია რომ ესეთი აქტიური ეკოკლუბი გაქვთ, ესეთი ჩართულები ხართ თითოეული თქვენგანი და მე ვფიქრობ რომ ჩვენ კიდევ შევხვდებით. ბორჯომშიც და ჩვენს გადაცემაშიც მოხვალთ. დაგემშვიდობები, დაბა კარგად. დაკას. როგორც ნახეთ, წაღვერის საჯარო სკოლაში დაიწყეს ორგანული ნარჩენების კომპოსტირება, რაც მე ძალიან მახარებს. ამიტომ მიბაძეთ მათ. ისედაც დაბინძურებულ ჰაერს ფოთლების ნამწვნ ამძლოდ აღარ შეჭirdება, მაგრამ იმისთვის რომ ადამიანები მიხვდნენ რომ ძალიან აბინძურებს გარემოს ფოთლების ნამწვნ, მათი ცნობიერება უნდა ამაღლდეს. რა სიტყვით საზოგადოებას ჩემი აზრით და მოთ ამის შესახებ ვისაუბროთ. აი ამ კომპოსტერებს, რომელიც წაღვერისა და ახალდაბის საჯარო სკოლებში აშენებული, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია აქვს, საჩვენებელი ფუნქცია, ჩვეულებრივი კომპოსტერებისგან განსხვავებით. ანუ იქ მხოლოდ კომპოსტი კი არ კეთდება, არამედ მთელ სკოლას აჩვევს იმ იდეას, რომ ეს მნიშვნელოვანი არის და აუცილებელი და როგორ კეთდება ეს ყველაფერი. ბატონო მიხელ, ესეთი რამე მაინტერესებს ხა, როგორ ფიქრობთ, რამდენად შემცირდა და წინა წლებთან შედარებით და როგორ უნდა მოგვარდეს ეს პრობლემა, რომ ადამიანებმა გაიგონ, რომ არ შეიძლება ფოთლების დაწვა? თბილისში შემცირებულია, იმიტომ რომ აღარ ხდება დაწვა. მაგრამ თბილის გარეთ ყველგან ჩვეულებრივად ისევ მიმდინარეობს ფოთლების დაწვა. ეს კიდევ ერთხელ არის დაკავშირებული ადამიანების ცხოვრების ამაღლებასთან და პირდაპირ არის დაკავშირებული სახელმწიფოს მიერ კანონმდებლობის შემოღებასთან. ეს უნდა იყოს კანონმდებლობით აკრძალული ასეთი ქმედება და რაღაც ისჯებოდეს ადმინისტრაციას. შესაბამისი სანქციები, რა თქმა უნდა. მე მინდა ახლა კიდევ ერთხელ გამოვხატო ჩემი მოწონება ეკოკლუბების, თქვენი ეკოკლუბის ბავშვების აქტივობებზე. ესე იგი, გარდა იმისა, რომ ისინი აგროვებენ მაკულატურას და აბარებენ, აკეთებენ კომპოსტს, ისინი კიდევ მოდი ვნახოთ ეკოამბები და გავიგოთ რა საქმიანობენ ეს ბავშვები კიდევ. გამარჯობა, მე ვარ ქეთი. მე ვარ მანანა, ბორჯომის მე-6 საჯარო სკოლიდან. ჩვენ ვართ ეკოკლუბელები და ჩვენს ეკოკლუბში ვახორციელებთ პროექტს პედნარჩენების შეგროვების შესახებ. პედნარჩენების უფრო პოპულარული სახელია პლასმასი. ევროპის მრავალ განვითარებულ ქვეყანაში ამ ნარჩენის გადამუშავება ხდება. მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში ამ ძვირფასი ნედლეულის გადამუშავება არ ხდება. ყველაზე ცუდი ის არის, რომ ეს ნარჩენი ხდება ნაგავსაყრელზე, ხშირ შემთხვევაში კი ბუნებაში, რომელიც ასობით წლობით აბინძურებს ბუნებას. ჩვენ შევიწყოთ სურამში პატარა საამქროს შესახებ, რომელიც გადაამუშავებს ამ ნარჩენებს პირველადად. და სწორედ ამან გაგვიჩინა აზრი, რომ გავეკეთებინა ეს პროექტი. პედნარჩენებს პარტნიორ ეკოკლუბებთან ერთად ვაგროვებთ. ჩვენ გაჩვენებთ სიუჟეტს, თუ როგორ ვაგროვებთ ამ პედნარჩენებს სხვადასხვა ოჯახებთან და ამავდროულად სკოლაშიც.
ხო. ეს არის ის ადგილი, სადაც ვაგროვებ სკოლაში და მოსახლეობაში შეგროვებულ პეტ ნარჩენებს. როგორც კი საკმარისი რაოდენობა დაგროვდება ნარჩენების, უკავშირდებით საარქოს წარმომადგენელს, ის ახდენს ამ ყოველთვის გატანის ორგანიზებას. მე მგონი, კეთილ საქმეს ვაკეთებთ გარემოსთვის. ერთად დავიცვათ ბუნება. შემოგვიერთდით. ჩვენ ნახეთ, როგორ გროვდება პეტ პლასტმასის ბოთლები და რაიმე კვლევათ უტარდება ამასთან დაკავშირებით. ბორჯომის მესამე და მეოთხე საჯარო სკოლების ეკოკლუბებმა ჩაატარეს ძალიან საინტერესო კვლევა ნარჩენების მართვის თემაზე სკოლაში. ეს ყველაფერი ქალბატონ მადონა პირველაშვილის ხელმძღვანელობით გაკეთდა და როგორც ჩემთვის ცნობილია, საქართველოს მასშტაბით პირველი სკოლა არის, რომელმაც მსგავსი კვლევა ჩაატარა საქართველოს მასშტაბით. ბავშვებო, რამის ხოლმე ერთყოდით ამ კვლევის შესახებ? გარკვეულ პერიოდის განმავლობაში ყოველდღურად წონით ნარჩენებს ფრაქციების მიხედვით, რომელიც მუშავდებოდა საქართველოში, ესენი ამაკულატურა და პეტნარჩენები. კვლევის შედეგად გავიგეთ, რომ საშუალოდ წელიწადში მოგროვებული ნარჩენებისაგან 1500, ანუ 9-ზე მეტი არის მაკულატურა, რამაც მოტივაცია მოგცა, რომ შეგვეგროვებინა ეს სწორედ ეს მაკულატურა. პარტნიორ სკოლებთან ჩავატარეთ მონიტორინგი, გამოვიკვლიეთ, როგორ აგროვებდნენ ისინი პეტ პლასმას და მაკულატურას და რა პრობლემები იყო ამ დროს, ასევე მივეცით რეკომენდაციები, თუ როგორ უნდა აღმოეფხვრათ ეს პრობლემები. პირადად მე არ ვარ ამ კვლევაში ჩართული, სულ სხვა სკოლის მოსწავლე ვარ, თუმცა ჩვენი სკოლაც აგროვებს როგორც მაკულატურას, ასევე პეტ ბოთლებს და ჩვენც ჩვენი წვლილი შეგვაქვს ნამდვილად ამ საქმეში. მე ვწავალ თბილისის 51-ე საჯარო სკოლაში. თქვენთან რა ხდება? აი თუ არის, თუ აგროვებთ მაკულატურას ამ პეტ პლასმას? ჩვენთან ეგეთი რაღაცა. ეკოკლუბი თუ გაქვთ? არა, ჩვენ არ გვაქვს ეკოკლუბი, ჯერ ჩვენთან არ ყოფილა ეგეთი რაღაცა. მე ვარ თამარი ბირდი, ბორჯომის ნომერ 20 საჯარო სკოლის ეკოკლუბ ბიოსფეროს წევრი. ჩვენ ჩამოგვიტანეთ საჩუქრად ნარჩენების მართვის წიგ სახელმძღვანელო, რომელიც არის მადნა პირველაშვილის შექმნილი და ასევე ჩვენ ვეხმარებოდით მას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სვეტყვი ქალბატონ მადონას. ძალიან ლამაზი ილუსტრაციებიც აქვს და უფასოა, ხო? უფასო არის და ძალიან პრაქტიკული. ეს ფოტოები ბორჯომის ეკოკლუბების წევრებმა ეკოპატრულისთვის გამოგვიგზავნეს. ბორჯომის სტადიონი. აქ სხვადასხვა სახის ნარჩენები უშუალო ტრიბუნების ქვეშ ყრია. ტერიტორიის დასუფთავებაზე კი არავინ ზრუნავს. ბორჯომის ერთ-ერთი უბანი არდაგანი და კვლავ ნარჩენებით სავსე გარემო. სოფელი დვირი, რომელიც ნარჩენების ნაკლებობას ასევე არ უჩივის. ეს კი კვიბისია, როგორც ხედავთ, სოფლის ხევი ნაგავსაყრელის ფუნქციას ითავსებს. ნარჩენებს შორის, რა თქმა უნდა, პლასტმასის ბოთლები და პოლიეთილენის პარკები ჭარბობს. მოდი ახლა შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი გადაცემა და მე ვაინტერესებს ბავშვებო თქვენი აზრი. ჩვენი დღევანდელი გადაცემის შეჯამება იქნება ის, რომ მინდა სუფთა საქართველოში ცხოვრება. ფიქრობ, რომ უნდა გვიყვარდეს დედამიწა ისე, როგორც გვიყვარს საკუთარი სახლი. ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, რა თქმა უნდა, გარემოზე, იმისთვის, რომ ვიყოთ ჯანმრთელები. ჩემი აზრი, ჩვენ უნდა დავიცვათ გარემო და არ უნდა დავანაგვიანოთ დედამიწა. ბავშვებო, დედამიწას ჩვენი შველა სჭირდება. გარემოს დაცვა ძალიან ხშირ შემთხვევაში იმაზე ადვილია, ვიდრე ჩვენ გონია და სულ ცოტა თვით დისციპლინასთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული. მე იმედს ვიტოვებ, რომ აი ჩვენი ყოველი გადაცემით უფრო და უფრო იზრდება ჩვენი ცნობიერება და ძალიან მალე ვისხოვებთ სუფთა გარემოში. გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე, კარგად ბრძანდებოდეთ. ნახვამდე. ეხლა ძალიან პრობლემატური კითხვა უნდა დაგისვათ, იმიტომ რომ მე საკითხი ამდენი ხანია ვერ გვარდება და რა უნდა გაუკეთოთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც აბა რა უნდა ნემსი, ნემსი უნდა გაუკეთოთ. რა უნდა ვუყოთ? ჩვენ შევარცხინოთ. შეცხვენის ერთგანის კორიდორში. შეცხვენის კორიდორებში უნდა მოვა. ის რასაც შეიძლება ბუნებაში ცუდი სუნიაზეო და საბოლოო ჯამში გადაიქცევა აი ესეთ მშვენიერ სურნელოვან მასად, რომელიც მე გამოსადეგია განაყოფიერებისთვის. განაყოფი. და ის ის. სწორედ ეს. 1 2. ალექსანდრეს ვარ. ჩვენი ძიდაკები ჩაიციეს, ცოტა კიდე. რამხარი? რამიჩხარი? ხელი გამიშო. ბჭო. აი უნდა ვაკეთო, თუ არა, ცუდი თუ ვაკეთე. აკეთე.